Okay. What's ჭა? Amazing. მანგას ინდუსტრია, როგორც ასეთი. კომიქსების ინდუსტრიებისგან ბევრი რაღაცით განსხვავდება, გარდა იმისა, რომ მანგა სხვანაირი სტილის კომიქსია, მაგრამ მაინც კომიქსია. მაგრამ კომიქსს რო დაუძახო, ალბათ ცემენ. მაგრამ კომიქსი იაპონიაში ხდება? არა, იაპონიაში კომიքს ნიშნავს მანგა. და ჩვეულებრივ კომიქსებსაც მანგას ეძახიან და მანგასაც მანგას ეძახიან, იმიტომ რომ ერთ ეგრეს ანიმე ანიშნავს ანიმაციას რა და არა ანიმეს კონკრეტულად. ანუ ყველაფერს მოკლედ. მოდი ჯერ რამდენიმე სერი გადავიღოთ და მე დავუწყოთ მანგას კომიქსების სახი და მე დავაკენსლო მაგის. მე დავაკენსლო მაგის. ჯერ ვარავით პოდ დაკენსლებადები. ხო და მოკლედ რაღაცებზე მოგიყვები, მაგალითად როგორი სიტუაცია მანგას ინდუსტრიაში. რა რამდენად დიდია სინამდვილეში და ასევე მანგაკას ანუ მანგაკას სამუშაო პირობებზე და როგორი თულია მანგაკად ყოფნა რეალურად. ხოჭო თოცხლეში დამპოპულარული არის კომიქსებს უსწრებენ ბევრად. კი. გაჩნია შეხედავ მომენტ რაღაცეებში. ხო არა ზოგადად იაპონიაში რაც ნახე იყო რომ საშინაო მარკეტი იმაში ამერიკაში მანგასი რაღაცა 4 ბილიარდს აჭარბებდა. კი. და რაღაცა აი როდესაც დაიწყეს აი Barnes and Noble და ეგეთმა მაღაზიებმა შეტანა 76% მარკეტის მანგა იყო 2020-ში North American Manga Market. ვაუ, 250,000 ბილიონი იყო ალბათ. ხო და COVID-მა დიდი მოახდინა. თუნდაც გადიდა. COVID-მა გაზარდა, იმიტომ რომ სახლში რო იყვნენ და რაღაცა ანუ არ იცი რა გააკეთო. ბევრმა დაიწყო მანგების ყიდვა და ასე შემდეგ. თუმცა ერთი რაც არის რომ იკლებს პრინტ გლეჭუდური მარკეტი. ეხლაც ანუ კლებადია და რაღაცებს ცდილობენ რომ გამოსწორონ, მაგრამ ვერ ასწორებენ და იზრდება დიჯიტალ მარკეტი. და დიჯიტალ მარკეტი ხო დიდია. ვიდრე მოიცა ეგეთ მეწერა. 500 ბილიონი იენია. დიჯიტალ მარკეტში და იზრდება და 200 ბილიონი არის იენი, 200 ბილიონი იენი არის პრინტში. და თავი ეხა ეს ახალი რაღაცაა, იმიტომ რომ ყოველთვის პრინტი იყო. ეს ლოგიკოდეთ რომ მე რაც კომიქსებიც მაქვს რა. თითქმის ყველა წინას მოხდა წაკითხული. და იგი რაღაც კომიქსი ყვა თუ მინდა შეიძლება წავიკითხო წინასწარ და მე ვიყიდო. ეხა ნახე. ანუ ერთ მხრივ არის სივრცე ოცხახში პატარა მაქვს რა. Publishers have opinions about that. Yeah, which is something. მანგას ხელმისაწვდომობა. ხო. ანუ არ არის ისეთი ადვილი, არ იყო, არ ისოდეს ისეთი ადვილი, მით უმეტეს იმის გამო რომ მარტო იაპონიაში და იაპონურად არის და თუ არ გითარგმნა ვიღაცამ, ხო, მე publisher-ის გარდა მარტო არის fan translations. კი. და ესე fan საიტები, სადაც არ პირატულად შეიძლება წაიკითხო fan translations. და მთელი ბავშვობა რაც მაქვს წაკითხული და ძალიან დიდი რაოდენობით მანგა მაქვს online წაკითხული, არის მასე. ეს online ანუ მარკეტი ძალიან ბევრი მანგა რომელიც წაკითხული შეიძლება გინდოდეს ან ძველი არის და ვერ პოულობ, არ არის ინგლისურად ნათარგმნი. და ინგლისურად თუ არ თარგმნა publisher-მა ოფიციალურად არ გაქვს და თუ fan translation-ები არის რაც არის ხელს უშლიან მაგასაც. იმიტომ რომ იაპონიას არ აქვს fair use კანონები არ აქვს. ანუ შენ რომ აიღო ვიღაცის რაღაც ნამუშევარი და ამის პაროდია, რაღაც გააკეთო, ან რაღაც reaction-ი არ ვიცი. ანუ ესენი არ შეგიძლია გააკეთო. იმიტომ რომ YouTube-ზე ერთი ფრეიმი One Piece-ის გამოიმაშვებიან ვიდეოებს. იაპონიაში დამცნაურია fair use-ი არ აქვს. ამ დროს ძალიან დიდი მარკეტი აქვს doujinshების. ანუ ის doujinshi არის fan fiction, არა, მაგრამ fan comics. ანუ რაღაც შენი საყვარელი კომიქსის fan comics შეგიძლია გააკეთო რა და მაგას ქვია doujinshi. და რაღაცა და ფლოდი მეგობადაც არის, ახლა მე რო ჩავიდე ნაუტოს fan comics გავუკიდო შემიძლია. ოღონდ მე გითხრა არ ვიცი როგორ იმაშვებიან, ანუ როგორ ყიდიან მაგას და სად, მაგრამ აი კომიკონებზე და რაღაცებზე ეხლა ინგლისურ მარკეტზე არის ეგენი. და ძალიან დიდი მარკეტი და არტისტ box boots შეიძლება ისე. დავაშშით მაგაზე და მე გავუკეთოთ კიდე ერთი ეპიზოდი მათემატიკაზე. Underground ნაწილი ამ კომიქსების და მანგების ძალიან საინტერესოა. ძალიან საინტერესო underground
მანგა ანთოლოგია მინახია, რომელიც იყო ინსპირაცია ჩვენაც გავაკეთეთ მე ანთოლოგია. ნუ ჰორორი იყო, ანუ. ჰორორი იყო, კი. მოკლედ მე-19 საუკუნეში შეიძლება დაახლოებით თქვა, რომ აიქიდან დაიწყო მანგა, როგორც არის ეხლა დღევანდელი ფორმით. ეგ არის საწყისები დაახლოებით, მაგრამ იაპონიაში აქვთ. მე-18 საუკუნეში აქვთ გაკეთებული თოჯ ჯინბუცი გაქვია რა. ძალიან დიდი გრაგნილია, სადაც არის აი ნახე როგორი ილუსტრაციები არის ამ ცხოველების რაღაცა არ ვიცი რაღაცა აღწერს რა. sequential storytelling რადგან არის შეგიძლიათ ჩათვალო რომ აი რაღაც კომიქსს და მანგას გავუსწრებთ და შეიძლება რაღაც თქვა რომ პირველი ფორმა ალბათ ეს იყო. იაპონიაში აი პირველი ეგეთი უკვე რომ მანგის სახე ქონა მანგას ან ნუ დასაწყისი ფორმა მაინც იყო ეს 1902 წელს გამოვიდა. 1902 წელს? ვაუ. ასოგაკუ ნო მოკუბენო ტოკიო გენბუცი. იაპონელები სახელმწიფოებში. ნუ იაპონურად make sense. როკუტენ კიტაზავა. ანუ ერთი ისანი მე რო არის ბოფული თვიცი. No. ალტერნატიული სახელი არის I don't want to take any damage so I'm going to put all my points of defense. Bro, ეგ ყველა გრძელ სახელი, ანუ ეგ light novelebisat ტრენდი. Erased, ნანახია, Erased ის გრძელი სახელი არის ბოკუდაკე გა ინაიმაჩი. ანუ the city where only I am not there თუ რაღაცა ეგეთი, ანუ ხო, მაგრამ ეგ ნახე საინტერესო. City without me არ არის სწორი თარგმანი. ხო, მაგრამ ეგ ნახე საინტერესო თეორია არის მაინც რა. საინტერესო თეორია არის. Night Owl-ში იაპონიაში ტრენდი არის, რომ პოსტა პატარა აღწერვა გააკეთოთ თუ რომანსის რა. ეგ არის საინტერესო აღწერვა. ანუ ეგ სათაური არის, კარგი სათაური. Okay. ეს სათაური არის სრული სათაური. დანმაჩის სრული სახელი არის, რომ is it okay to pick up girls in dungeons? სრული სახელია. I was like what's happening? ანუ ეს სათაური ძალიან ცუდი არის. ვერსი არც გადმოცემთ რაც არის იმაში რა, იმიტომ რომ თავი პერსონაჟი ანუ არ არის ეგეთი რა, playboy რაღაც რა. მაგაზე დავეჭვდი მე რაზე ვსაუბრობთ. იმიტომ რომ მარტო ის ერთი კონკრეტული გოგო ევასება, მე ეგრე მახსოვს. პირველი სეზონი მაქვს. მე მგონი მაქვს 3. აჰა. და მე ევასებს ხო მე? ეგ მე მაგრამ არავის არ კერავს, მაგ არავის არ კერავს არავის. თავის ჩიკერები. ხო არ ვიცი ეგეთი რაღაცა, ხო main character-ი რა. main character vibes. მე ეგეთ რაღაცა მჭირს ხოლმე, თუ სიცხეს მომცემს, ყვეს შეშენებს ყურება. ბაკის 2 სეზონ ნახევარს უყურე ეგრე. ბაკი. და მე სიცხემ გამიარდა, მე ხარ გავაგრძელე. ბაკის ვერ უყურებ. სიცხემ და ხონდეს. მართლა 38-მდე რო აგივა სიცხე, ბაკი. აუ თუ არ ვწდები ბაკის ავტორი არის ბისტანსის ავტორის მამა. მართლა? მოდი რომ ვიღოთ თუ გინდათ რომ აი გფური ატომური ცხოველები რა, ოტაქსი არის ყველაზე კარგი. ანუ ოტაქსი და ზუწყო გენიალური არის. ოტაქსი მე მგონი რომ ოტაქსი უბრალოდ ვიზუალია, მაგრამ რეალურად ანუ არ ფასცინებს რომ აი თუ ანუ უყურე და აი უყურე ბომბი უყურე ერთ სეზონია იმათო. ბომბი უყურე და მე მითხარი ექცენდება. ოკეი, ანუ შენ ამბობ რომ ეს თავი პერსონაჟი რა არის? რაღაცა არსება რაც არის. ანუ. აცა სიუელ. სიუელ. გელი. ვისტაზე ძახტო ოტაქსიზე. ოტაქსზე. თავი პერსონაჟი არის it's like ზღვის ლომი. ზღვის ლომი მგონი ხო? The seal or something. და ანუ ეს როგორც ზღვის ლომი ეგრე არსებობს თუ რო ზღვის ლომის გავს და თულებრივ ადამიანის ის არის. აი სიმბოლიზმი. იცი როგორი არის, უნდა უყურო და რო გითხარი, ანუ სპოილერი იქნება რა. მე მგონია რომ უბრალოდ ბისტერსი უფრო world building. ბიზნესი world building-ში ძალიან სერიოზულად მაგრამ არ დაიფიქრო ხმას. ხო, მე რომელიც ნუ პაკეტზე გავიზარდე, I don't know how to feel about this shit. ნუ პაკეტზე, okay, yeah. პაკეტზე მეც. მაგასაც აგზავნოთ, დიდი რო ხარ და რო უყურებ რაღაც ნაწილები, questionable არის. კი, იმიტომ რომ ეს ტიპი, ნუ თმგელი რა. ის ბავშვია. ის აშკარად არის რაღაცა სკოლის მოსწავლე, პიონერი, რაღაც ეგეთი. ეს იმია გოპნიკი არის ვიღაცა რა. ანუ თინეიჯერი უნდა იყოს, რაღაცა დიდი ტიპი არის. აი მინიმუმ 16 წელს იქნება რა, აი ყველაზე პატარა, მაგ 16 წელს მიცუნა, მაგრამ მანქანას ატარებს რაღაც მომენტებში. ხო, რაღაცა უცნაური ის აქვს. მაგრამ მაგას სხვა ალეგორია ქონდა. მაგას ტომნეჯერის გამო არ გაკეთეს, თუ რაღაც მაგის ის იყო. მაგრამ ძალიან კარგი იყო. მე ეგრე ორიგინალური იყო, რიმეიკი გაკეთეს რა. ცუდია. არც მინახია ერთი ბავშვებისთვის მე მგონი რომ ბავშვებისთვის იყო. ხო, მაგრამ ადრე სხვანაირი ის ქონდათ მიდგომა. ეხლა რომ არაფრით დავტრავმოთ. ხო, მაშინ იყო რა. მაშინ აი ეს გელია რომელიც ეწევა სვამ. ხო, რო ხდები. ბომჟი არის და ცდილობს რომ ეს უარ პატარა კუდრელი დაიჭოს და შეჭამოს რა. უყურე. მე
1950 წლიდან ანუ გახდა ბეჭდური ინდუსტრიის ძალიან დიდი ნაწილი მანგა იაპონიაში. იმდენად დიდი რომ რა იყო მაშინ რო ვთქვი ეხლა ყოველ შემთხვევაში ეგეთი ის გათვლა აქვს ყველს ქალზე მეტი აქვს. ხო და თვითონ მარკეტი როგორ მუშაობს? ძალიან საინტერესო არის და რატო არის შეფასება ყველს ქალზე, იმიტომ რომ პირველ ანუ ბეჭდვისთვის, როდესაც ბეჭდავენ ჟურნალებისთვის, როგორც არის Weekly, Shonen Weekly, Jump და ასე შემდეგ. იყენებენ მაქსიმალურად ანუ ყველაზე ცოტა რაც შეიძლება დაეხარჯოთ, ეგეთ მასალებს რა ფურცელიც გადამუშავებულია, ანუ შავთეთრია, იმიტომ რომ ნაკლები დაეხარჯოთ დაბეჭდვისთვის. ყველაფერი არის მინიმალიზებული. რომ გამოსცენ კითხულამდე მივიდეს და ასე შემდეგ. და რატო იცი? მაგით არ შეულობენ ფულს. ანუ ჩათვალე რომ ეგ ჟურნალი ანუ $10 ღირს და $10 ის კი არა რომ ამაში რომ შედის რაღაც 30 ან არ ვიცი რამდენი შედის იმაში. თავისას მაინც იღებს? ისტორია. ანუ კი კაცო, შემოსავალი არის. აგებაზე არ მუშაობენ. არა, ნამდვილად არა, მაგრამ იდეა არ არის რომ ეგ არ არის მთავარი როგორც შემოსავალი აქვს ამ კომპანიებს. მთავარი რა? მთავარი არის მე ის რომ ეს მანგები, სადაც აქ მარტო თითო ჩაპტერი არის და თუ Weekly Shonen-ზე ვამბობთ, ანუ კვირაში ერთხელ გამოდის თითო ჩაპტერი, მე იკვრება, როდესაც 10 თავია ერთად და გამოდის ვოლიუმები. ხო. და მაგას კომიქსებიც მაგას შვებიან. ანუ თვითონ წიგნები გამოდის. და ეს წიგნებით არის ძირითადი შემოსული. მანგას თავები. კომიქსებიც მაგას შვებიან. ხო და ეგენი ძალიან ძვირი ღირს, ხო? მანდ როგორც ეგენი უფრო ძვირი ღირს, მაგრამ მაგას კარგი დაბრენდვა აქვს. მაგას კარგი ხარისხი აქვს და Shonen Jump-ით ნახი აქვს იმენა გაცრეცილი ფერებია, ანუ რაღაც მეთქი აქ როგორ ხედავ და მიბაძოთ ჩვენს მაგას რუსებმა. მე ვიფიქრე სხვათა შორის რომ დიჯიტალში გამოვცეთ და მე ესა დავპრინტოთ და პრინტს იყიდიან. შენ იცი რომ 2010-დან არის საზღვარგარეთ გაყიდვები რაც გაიზარდა მანგის და ამერიკული კომიქსებს რო გადაასწრო. 2010-დან. 2010-დან დაიწყო ეგ ზრდა და ეხლა არის ეხლა ამერიკაში მანგას გაყიდვები უფრო დიდია ვიდრე კომიქსების. ანუ პრინტის ფორმით. ხო. ეხლა მანგას აქვს მაგალითად ინდუსტრიას აქვს subscription based like online რო შეგეძლო წაიკითხო. 612.6 მილიარდი იენის იენამდე გაიზარდა. და მე კიდევ უფრო გაიზარდა და 704.3 მილიარდი არის 2022-ში. ეს მთელი 9 მილიარდი წიგნი არის ანუ გაყიდვები რომელიც მანგას ხო რომელიც ანუ თითო ადამიანზე 15 წიგნი გამოდის რა ოღონდ მანგას როგორ იცი ანთოლოგიებს ეძახიან ჟურნალებს Weekly Jump magazines და შემდეგ so ეგ რო წარმოიდგინე თითო ადამიანმა 15 წიგნი იყიდა დაახლოებით მოგხელა ეს არის გაყიდვები დედამიწაზე მე მგონი იაპონიის მარკეტზეა ოკეი მაგრამ ნუ ეგეც დედამიწაზე ანუ მოკლედ იაპონიის მარკეტზე დიდი მარკეტი აქვს ძალიან მანგას. იქ ძალიან კარგია. ეს მთავარი ინდუსტრია. იმას რა ქვია, მოიცა? შუეშას აქვს. ოშენ, ერთი წუთი. I gotta check this out. Manga Plus ვიცი არის, ვერ ვიხსენებ. კოდანშასია მგონი. წავშალი აპი? Un momento. აბა რა მოიწევ ხო თავიდან? არა, Manga Plus. დავსაჩო ვიცია. შუეშას არის. Okay, so, ეხლა ნახე, რადგან ვახსენე გეტყვი. იაპონიაში არის დაახლოებით 4 დიდი publisher-ი. უფრო მეტია, მაგრამ 4 დიდი ყველაზე ზედი მნიშვნელოვანი ალბათ ყველა ელემენტად ვინც ვიცით მანგები სხვადასხვა. Shonen Jump-ი, Ecchi Jump-ი. No, ეგენი არის ჟურნალები. ხო. Shonen Jump-ი და ვაფშე Jump-ის ყველა ჟურნალი, რომელიც აი, ნახე რამდენია, ძალიან ბევრი არის. ვიცი, Jump-ი არის გამოცემობა, ხო? No, Jump-ი არის ჟურნალი. Okay. Shueisha არის publisher. Okay. So, Shueisha-ს ეკუთვნის Jump Weekly, Jump SQ, რაც month თვიური არის გამოცემა, V-Jump-ი, ვიდეო თამაშების და მანგების რაღაცებს გამოცემენ და ეგეც თვეში ერთხელ არის. Weekly Young Jump-ი აქვს კიდე. Grand Jump-ი ძალიან ბევრი აქვს. Bi-Weekly არის ეგ Grand Jump-ი, Ultra Jump-ი ეგეც თვეში ერთხელ და მოიცა Fantasy Science Fiction და Fan Services აქვს ხოლმე. Super Dash რაღაცა, light novel-ები აქვს.
Shonen Jump-ი როგორც ყველაზე ცნობილი და აი არ ვიცი, ყველამ რო ვიცით. მარტო ეგ ჟურნალი ვიცი. ანუ მაგაზე გავიჯერდე ეს ყველა online ფორმით. მაგას ეკუთვნოდა One Piece, Naruto და Bleach. And top 3 was just Shueisha. The illusion of choice. There was yeah. ანუ ყველაზე დიდი manga ბოლო 20 წლის განმავლობაში რაც იყო, ყველაზე ინფლუენსური არ არის ქართული სიტყვა ხო? გაავლენიანი. მოკლედ, ჩემი One Piece-ის ტანჯენტი ცოტა მოკლე იქნება. Okay. მაგრამ Shueisha არის ყველაზე დიდი პუბლიშერი და ძალიან ბევრი ყველაზე ცნობილი manga და anime რომელიც რავი shonen demographic-ში გადის, ანუ ახალგაზრდა ბიჭებისთვის. და ანუ უფრო action based არის და სათავგადასავლო არის რა. მე ანუ ასევე დიდი არის Kodansha და რო დაახლოებით მიხვდეთ და პროსტა სახელები არ იყოს უცნაური, გეტყვით რა ისი. ხო რა გამშვებული ხო? Attack on Titans არის Kodansha-ში. So იცი რაღაცები, პროსტა ის არის ვისი დაპუბლიშებულია ხო? ანუ არ არის ხო რა ეგრე, ანუ Shonen Jump-ი ერთ-ერთი ჟურნალია და აი რა აქვს? დაახლოებით რამდენი ჟურნალი არის ეგეთი, აი ანთოლოგიური გაზეთი, ანუ რაც არის ჟურნალ. გამოიცანი? გამოდის? არა, ყოველ კვირა არა, სუმთლიანად, ანუ თვეში ერთხელ რა გამოდის, კვირაში ერთხელ რაღაც. ან ზოგი არის სხვადასხვა 3 ოკეი, მოდი გამოვიცნო. გამოიცანი რამდენი შეიძლება იყოს ახლა იაპონიაში? პლუს მინუს 20 რო თქვა შეიძლება? Sure, 54-ია თუ რაღაც. Bro. 50. ერთი ის კონექტდა. How many? ხომ არ არც მithქოს ვარიანტი. მანგა. 20 კი არის, ჩემს 20 კი არის, ანუ 20-ის დიაპაზონში რო გესხა თქო. Okay, sorry. ანუ მარკეტში ახლა მეუბნება რომ 22 არის ყოველ კვირეული, 20 არის semi monthly, არის ალბათ ყოველმეორე თვეს? Bi monthly არის, არა? თუ არა, თვეში ორჯერ. Okay, არ ვიცი, semi monthly. დაგუგლეთ. 30 არის bi monthly. 123 არის თვეში ერთხელ რო გამოდის და 20 ჟურნალი გამოდის ესე იგი quarterly არის სამთვეში ერთხელ. ხო. Manga Plus-ის აპლიკაციით შეგიძლიათ წაიკითხო რა ეს online არ შეიძლება გადახდა, უბრალოდ ერთხელ შეგიძლიათ წაიკითხო. როგორ წაიკითხო, მე იმ chapters ვეღარ ხსნი. მე უნდა გადაიხადო რა ეს subscription-ზე. Top 4 არის Shueisha, Kodansha, Kadokawa, Shogakukan. ეს ანუ სხვაებიც არის რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის ალბათ ყველაზე დიდი. და მაგალითად Shueisha-ს არის Jujutsu Kaisen, Dandadan, Chainsaw Man და One Piece. Crazy, I know. Kodansha-ს არის Blue Lock, Attack on Titans and Tokyo Revengers. Kadokawa არის Delicious in Dungeonary, მაგისი, Konosuba, Oshinoko, Apothecary Diaries, Solo Leveling და ReZero. და ამაზე რაც უნდა თქვა არის რომ ამას ეს ძირითადად შემთხვევაში აკეთებს ხოლმე ადაპტაციებს კარგად. ანუ ეს ყველა რაც ბოლოს წავიკითხე ადაპტაციები light novel-ების. მაგალითად Kadokawa-ს ეგ აქვს რომ ყველაზე კარგი ადაპტაციები ამას აქვს და ყველაზე ცნობილი ადაპტაციები light novel-ებიდან. და ბოლო არის რაც მოქვს Shogakukan-ი, ამასი არის Detective Conan. Detective Conan მიყვარს. და Doraemon-იც ამისი იყო. Inuyasha და Kagurabachi. Inuyasha არის თეთრი ძაღლი როა. ხო, ისა თეთრი გიგანტური ხმალი როა. კი. ძალიან ბავშვი ეგეც მიყვარს კი. მე უყურებდი გერმანულ არხზე. What? ხო, მე Naruto-ს პირველად გერმანულ არხზე, One Piece-ს უყურებდი გერმანულ არხზე. აჰა. და Teen Titans-საც ამერიკულს უყურებდი გერმანულ არხზე. ანუ არხი მქონდა. გერმანული იცი? კი. ну машин ეგ машин ოდნავ ვიცოდი, მაგრამ მინდა კაი არ ვიცოდი მიყურებინა. მაგრამ ნახე არხი მქონდა, სადაც გადიოდა Naruto, One Piece, Detective Conan-ი, ეგ ხარაც თქვი Yu Yu Hakusho და Teen Titans-ები. Teen Titans. They're like one of these things is not like the others. ხო და ნახე იმას ვამბობდი, რა ქვია, ამ ჟურნალებზე რომელიც ძალიან ბევრია და ძალიან ბევრი სხვადასხვანაირი. რა კავშირია მაგასა და იმაში, ანუ weekly, monthly განსხვავებაში და ჟანრებში. ეხლა ნახე. ანუ weekly რო გამოდის, ყველა კვირაულად რო გამოდის, მაგას აქვს დაახლოებით 18-დან 20 კვირტამდე. Okay. თვეში რო ერთხელ გამოდის, მაგას აქვს 30-40.
გვერდი. წელიწად განმავლობაში რომ დაითვალო, რა თქმა უნდა, ყველა კვირაში რომელიც გამოდის, იმას 50% მეტი თავის აქვს გვერდები და რაღაც ყველაფერი. მაგრამ იმის გამო როგორი ფორმატის არის, ყოველკვირეული არის ყოველთვის უფრო action და სათავგადასავლო და ესეთი რა შოუნენში რაც ითვლება რა უცებ ხდება ჩქარახდება მოქმედება რაღაც ბრძოლები იქითური აქითური აი ეს დეტექტიური თუ არის სავარაუდოდ ან ხშირად არ ყოფენ და რაღაც შეიძლება კვირაში ერთხელ რაღაც ერთი ენტერი ყავდეს და იმას ებწოდე ან რაღაც იცი რა თვითონ ის განსაზღვრავს ეს გამოცემა განსაზღვრავს როგორი ჟანრი და როგორი საკაქვს ისტორიაში რა რომ იმიტომ რომ აი წარმოიდგინე რაღაცა რომანტიკას ან რამე ძალიან რთულ კომპლექსური ისტორიას ხვებოდი და 18 გვერდი გაქვს და ვერ ასწრებ და ნუ შუაში გაყვებ და რაღაც უცნაურად გაქვს გაჭრილი გვერდები ანუ არ გამოდის ხოლმე რა ის ეგ გასაგები მომენტი არის ვფიქრობ იმიტომ რომ თვითონ მედია არის ეგეთი ხო აი ფორმატი არის ეგეთი და ეგ ფორმატი განსაზღვრავს როგორი რაღაცა იქნება ანუ ჟანრი განსაზღვრავს ფორმატს ალბათ არა ანუ შენ რომ მიხვიდე ედიტორთან ანუ ნახე მე მაქვს მე უნდა გამოვუშვა რაღაცა ყოველკვირა ხო და ის შენ მიხარ არტისტი ხარ თუ ედიტორი არ ედიტორი ოკეი მე მაქვს ისტორია რომელიც არის სათავგადასავლო და ეპიკური და ოღონდ არ არის ესე ყველა კვირაში რო ერთი ბრძოლაა მოვიდი შენთან არ არის რომ ყოველ კვირა ერთი ბრძოლა არის ხო მაშინ ჯობია რომ იყოს თვიური თვისში ერთხელ თვისში ყოველთვის რაღაცა უნდა ხდებოდეს ანუ როცა აი ერთ თავს მაგათაც შეაძლო ხდებოდეს და შენ თუ გაქვს ერთი თავი ხო სადაც არაფერი არ ხდება აი ვიღაცა მკითხველისთვის შეიძლება იყოს გადამწყვეტი შემდეგს იყიდის თუ არა ნამდვილად და ხანდახან თვითონ ისტორიას რო აქვს რომ აი უფრო ნელაყვები თუ ჩქარაყვები მაგასაც განწყობას როგორც გიქნის რა ვერ ასწრებ 18 გვერდში რომ რაღაც კარგად მოყვე მანგაკაზე ანუ როგორც არტისტზე და მანგა როგორც არტისტ ხელოვნების ერთ-ერთი ფორმა რთული ძალიან ბევრი სამუშაოა ანუ ძალიან ბევრი ადამიანი და რაღაც არტისტია ვისაც აქვს ეგოცნება რომ მანგა უნდა დახატოს ან კომიქსი ამ შემთხვევაში მანგას რომ კომიქსსაც გულისხმობ ანუ ჩვენ შორის და ასევე ჩვენ გარშემო ბევრი იყო და იმიტომ რომ რაღაც იდეა გვაქვს ისტორიის და გვინდა რომ ეს ისტორია დავხატოთ და გადმოვცეთ ხო მაგრამ როცა უკვე სამუშაოზე მიდგება და ხვდები რომ ხელს რამდენი მუშაობა გიწევს ყოველს არ შეუძლია რომ ბოლომდე მიიყვანოს ხოლმე იდეები და უმეტეს არ შეუძლია რომ ბოლომდე მიიყვანოს საკმაოდ დიდი ბრძოლა გიწევს შენ თავთანაც და რავი გარემოთანაც იმიტომ რომ შეიძლება არ გქონდეს რაღაც კონკრეტულად პირობები შექმნილი რომ უბრალოდ დაждდე და იმუშაო რაც რაღაცა ვიღაცა რო გეტყვის აი რაღაც გაკეთება მინდა და ვიღაცა რო გეტყვის რომ აი რა დაჟექი და გააკეთე უბრალოდ ეგრე არ არის რა იმიტომ რომ ანუ თუ ისე არ იმუშავე რომ შემოსავალი გქონდა მოკვდები შემიძლია როგორც ის იმას გაქვს დანდანი შექმნელი დანდანი შექმნელი 30 რაღაცაც სხვა ცადა და 10 წელი მუშაობდა ასისტენტებად მაგრამ იმიტომ რომ ფერში არ ვარ დანდანზე ვიცი ეგ არ ვიცი Attack on Titan-ს ქონდა ეგეთი დანდანზე ის ვიცი რომ ბევრი ჯერ გაცადა ხო და ედიტორი ვარსეუბნებოდა ანუ არ არის და ბოლოს უთხრა ეგეთი რაღაცა რომ აი უბრალოდ თავში რაც მოგივაო ის გააკეთეო და ეხლა ისტორია რომ ისეთი არის რა მართლა ძალიან რანდომ რაღაცები ხდება ხოლმე და სახალისოა რომ არ ელოდები რაღაც უცნაური რაღაცები ხდება ეგეთი რაღაც გააკეთა და კარგი რაღაც გამოვიდა ანუ ენდო თავის ინსტინქტებს ხო და იაპონიაში ქვეყანარი მაღალ განვითარებული მაგრამ საზოგადოებაც სხვანაირია სხვანაირად ფიქრობენ ანუ ესე western like დასავლური მას ვერ შეადარებ მენტალიტეტს ვერ შეადარებ სხვანაირი ადამიანები არიან და მაგას სხვა შორის როგორც მე მახსოვს high concept society ქვია ანუ ყველაფერს არ გჭირდება რაღაცები ისე უნდა გიხდე რაღაცა ცოტა უცნაურია რომ კომუნიკაციის სხვანაირის აქვს დონეები რა ეხლა სად მივდივარ overworking is what I'm trying to talk about კოროში ქვია მუშაობით რომ მოკვდები ცალკე სიტყვა აქვს რაც აღნიშნავს სიკვდილს როდესაც
იმდენად ბევრი იმუშავე რომ მოვკვდი. და ჩემი საყვარელი Instagram account-ი არის Shibuya Meltdown ქვია. თუ არ ვწდები. არის ფოტოები ადამიანების, რომლებიც რანდომად ქუჩაში ძინავთ რა. იმიტომ რომ სამსახური ვერ მიაღწიეს სახლში და ეს ბუჩქებში ესე ქუჩაში ვიწოლილია და ძინავს. ზომას წეკითხული გაქვს? რომელი? Zom 100. ვიცი არ მოგეკითხული. ხო, მე მაქვს წეკითხული რა, 1-2 ჩაპტერი მაქვს წეკითხული. ოკეი. და კაი კონცეფცია არის, ძალიან კონცეფცია არის. ხო, ანუ მინდა სამსახურში მიდის რა, ინტერვიუზე რა და ვაი, ძალიან კაი სამსახური არ არსებობს რა, ანუ აქ იაპონიაში სხვანაირი რა, ანუ მართლა ესეთი სისტემები გაქვს, ანუ საათები არ არის, ეგ გათვლილი და შენ მილია საქმეც მუშაო. კი, რა თქმა უნდა, საქმე მუშაობა შეგიძლია. მაგრამ ყველა სხვა ისევ ოფისელი მუშაოს. რომ ერთმანეთს შეეჯიბრონ და უფროსობას დაეთხოვონ, რომ პრომოუშენი მიიღოსო რა. და ხა შენ სახელმწიფო მუშაობ შეიძლება ვიღაცას ხომ მაგისრომ გადაგასწროსო, მაგრამ მაგისრომ არ გაგაგდებთო. და ეს ხდება რომ ის ყველა ბენეფიტები რა თუ წერია რომ დასვენების დღეების აღება, სახლიდან მუშაობა, flexible graphic-ი, ყველაფერი არის ტყუილი, იმიტომ რომ საზოგადოებრივად თუ ოფისში არ ხარ 24/7-ზე ესე იგი არ ცუდი მანერია და თანამშრომელია და ანუ არ დაგაპრომოტებენ, რეგისტრიან ის შანსებს არ მოგცემენ იგივესაც რანაჩენებს. და ედილით იღვიწოთ რა და აღმოჩნდეს რომ უი ზომბი აპოკალიფსი არის. და უცებ იმენა უხარია რომ всё აღარ მუშაობ. ხო, იმიტომ რომ ის მენტალურად განადგურებენ, გადამწვარი იყო. კი, და ანუ მე რეიწებს კაკ ცხოვრებას, რაღაც უფრო დარბის ბევრს adventures ხდება, თავის მეგობარს და შეურიგდება. და ვიღაც სხვა გოგოს გაიცნობს საქმეში და ეკაშება, მაგრამ აი ცამეტი არის მაგას უკითხობ და თავი ძლავინმე მალევე. რომ კონცეფციას იქით არ არის არაფერი. პერსონაჟები და რაღაცა არ არის. აი, კაი, საერთოდ პერსონაჟი არის, მაგრამ basic ანუ აი იდეა არის ძალიან კარგი. მაგრამ თვითონ აი გონი არ არის, ისეთი არ არის, რომ 10, 20, 30, 50 ვოლუმი არ უნდა კონდეს. Slice of life-ია თუ action-ია? იმიტომ რომ ეხლა უფრო action-ია. ანუ shounen სჭირდება ყოველთვის მოწინააღმდეგე ან რაღაც მიზანი საერთოდ სწრაფი და ეგ თუ არ გაქვს ის კითხოს არ აქვს მუღამი არ გაქვს რომ უწაიკითხო რა. იცით აი მაგ ეს იდეა რაც არის რა ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნებოდა ერთ დახულ წიგნში რო ყოფილიყო. ხო. ანუ ძალიან კარგი იდეა არის. შოუნენისთვის არა. ხო, ზუსტად, ანუ ყოველ კვირა არ მინდა ამის კითხვა. ანუ ეს მინდა წავიკითხო. 1-2 რაღაც 3 ვოლიუმია მისი. რო რაღაცნაირად ანუ აღმოაჩინე და რაღაცა სეტელმენტი გააკეთა რა უკვე რა. არ მინდა რომ ეს 1-100 იშვი იყოს ამისი. და შონეს ეგ ამ იაპონიაში რა იქ რაღაცა მენტალიტეტი არის რომ ამერიკაში რა მაგალითად მინიუშვები ძალიან პოპულარული არის. და ძალიან ბევრი სულს მინიუშვებს რო გააკეთონ. კანადაში არის ძალიან პოპულარული ავტობიოგრაფიული ან ბიოგრაფიული კომიქსები. ერთი ვიღაც ისტორიული პირის ცხოვრებაზე თავიდან ბოლომდე. და всё. მაგრამ იაპონიაში რაღაცა მიღაცას ვამბობ თქვა შეგერის რომ მანგა რო გამოდის, უნდა იყოს 1-100 ვოლიუმი. და ყველას გათვალ თავიდან რომ ეგააქვს დასაწყისში რა, რომ 100 ვოლიუმი უნდა ვიყვანო. მინდა ინტრიგული უნდა გავაკეთო, რომ 100 ვოლიუმში იყოს ყველაფრის payoff-ი. აი ხა მაგალითად ეხლა ვნახულობდი, რომ კომიქსებში როცა ანუ იმას publisher-თან. ხო. წინასწარ გიხდეს. ანუ იმას რაღაცას რა არ ვიცი, მთლიანად გიხდეს იმ ნახევარს გიხდეს, მაგრამ მანგაში გვერდების მიხედვით გიხდიან. ხო. ეგ იმის ბრალია, რომ შენ არ იცი, რომ ეს მანგაში რო 20 chapter-ში თავში დააკენსელონ. და მაგას იმაშვებიან რა, publisher-ები მაგას. ხო, ნუ არა გაქვს ის. ძალიან ხშირია, ძალიან ბევრი არის, რომელიც კენსელდება. კარგი შეიძლება იყოს, მაგრამ არ იყოს დაინტერესება დიდი. რაღაცა აკლდეს და სხვა სიტუაცია რო არის და თან მივიდეთ ცოტას გიხდიან 4-დან 7-მდე იენი არის როცა პატარა არტისტი ხარ და 20-დან მე როცა იმაზე რომ პატარ-პატარა ისტორიებზე აი ჯუნჯი იტოს რაც ქნა რომ პატარ-პატარა ისტორიებზე რო გათვალა. მაგრამ ჯუნჯი იტოს ეს პატარა ისტორიები ცალსაკი გამოცემები იყო და არა ანუ უზუმაკი ერთი ისტორია. კი, ხო, მაგრამ რატო არ შვები? იაპონიაში ეგ არ არის თემა. თემა არ არის, იმიტომ რომ ეს უფრო მომგებიანი. აი ხა ისეთი ესია სისტემა აწყობილი და მე უკვე არ შეგიძლია რომ შენ კიდე რაღაც სხვა გააკეთო, როდესაც ესე გააწყობილი რა, სისტემის ნაწილი ხარ. ის რომ კულტურა, work სამუშაო კულტურა აქვს ის რომ შენი zen დგომი. ხო. რომ თუ შენზე ადრე წავიდე, შეიძლება წახვიდე, მაგრამ თუ ის არ წავიდე ოფისიდან, შენ რო გახვიდე, გარი უპატივცემულობა და რომ არასერიოზულად იღებ შენ რო სულ არაფერს აკეთებდე, პროსტა ანუ პროსტა იჯდე მაგიდასთან და რაღაცას თამაშობდე რა.
ხორემ შეგამჩნია და ანუ არ წახვედი, კარგი ვიცახარ თანამშრომელია. ხვდები ცოტა დებილობა. ის რაღაც მე მგონია რომ კომუნიზმია. ხო, მიზეკი მაგას შემოდა, ხო, თავის ოფისში ქონდა კარებთან. როგორც წარწასულიყო შემჩნია. ოკეი. ეგ არ მახსოვს. მიზეკზე. მიზეკი და იაპონიაში კიდე ის აქვს, სისხლის იმაზე რო აქვს ჯგუფებზე. მიზეკი მაგას შემოდა რომ ჯგუფების სისხლის ხო სისხლის ჯგუფები აქვს ზოდიაკოსავით. ეგ ზოდიაკოს მიხედვით რა იყო, ანუ ეგეც პოდია. კიდე ანუ თვითონ მაგრამ ეგ სიტუაცია რამაც გამოიწვია, გარდა იმისა რომ საზოგადოება ცოტა ისეთი რა იერარქიული არის ის რომ მაგათ ხო ქონდათ 80-იანებში თუ რაღაცა economic bubble. კი, მაგარი კოლაფსი. მაგ პერიოდში და ვაფშე მაგის მერე ძალიან ნელაში თუ შეიცვლება ეგ სიტუაცია არის ის რომ თანამშრომლებს იყვანდი უნივერსიტეტიდან და ეს ადამიანები შენ კომპანიასთან იყვნენ რავი წლები რა ანუ ეგრე არ იყო რომ შენ აქედან წამოხვედი და იქ ახალ ადგილას დაიწყო მუშაობა და რაღაც ეგ სიტუაცია გაჩნია კომპანიებს არ იყო რა ეგ სხვანაირი სამუშაო გარემო აქვს მონა იყავი რა მონა იყავი მაგრამ სამუდამოდ ხო არც გაწყობდა ანუ ის სამუდამოდ მონა ანუ სხვანაირი არის ხო ის სხვა რა ვიცი ანუ ვერ გათავისუფლდებოდი ეგრეთ სხვა პატრონს ვერ გადააბარებდი ხო და თუ ვერ იღებ მაგ პერიოდში უნივერსიტეტის მერე სამსახურს ვერ პოულობდი ვერ პოულობდი და იყავი მუშავარ და ძალიან ბევრი ნიტ რაც არის რა ეს თუ რა ქვია იაპონური სახელი ვიცოდი არა და მარტო იგიგომორი არის ეფექტების აღშერჩენილი აღშერჩენილი ცოტა სიტყვა უბრალოდ it's like უპერსპექტივო ხო? Yeah, societal pressure და failure და რაღაცა modern hermit გამოდის რომ მთელი დღე სახლშია და რაღაც ანუ they don't work they're only at home there's a lot of it it's like მიზეზი რატომაც იაპონიაში არის suicides ეპიდემია ბევრია ბევრი მიზეზი აქვს მაგრამ ეს ადამიანები არის ხშირად მამის victims ცხოვრობლები რა თან რო ის რომ არავის კონტაქტი შეიძლება არ ქონდეს და ვერც მიხვდები და ანუ სიტუაცია იწევს და ეგ სიტუაცია და working სამსახურის კულტურა რაც აქვს რა თქმა უნდა ესეც ინდუსტრიასაც ეხება და მაგალითად მანგაკა ანუ რაღაც კონტრაქტს ალბათ ხოდებს პაბლიშერთან და ეს პაბლიშერთან რაღაცა შეთანხმება აქვს რომ ყველა კვირეული რაღაც შონენ მანგას გააკეთებს ამისთვის ასისტენტები რაც ჭირდება, რაც აუცილებლად ჭირდება, იმიტომ რომ ვერ ასწრებ, ანუ 18-20 გვერდი უნდა დახატო. ხო. კვირის განმავლობაში. ძალიან ბევრია. ძალიან ბევრი არის და ანუ მარტო, ანუ არ ვიცი როგორ შეიძლება რომ გეძინოს და ჭამდე და არსებობდე და პლუს მაგას აკეთებდი და ანუ სოციალური პიროვნება. მაგაზე ვიცი რომ Dragon Ball-ის პირველი Dragon Ball-ის ბავშვობა იყო. თორმეტ არქში ხო შედიოდი ეგრე მოწყობილი რომ ორი ლომის სტატუა იდგა რა და ანუ ასისტენტი ძალიან დაღლილი იყო რა ნუ ხატავდა მაგერებს და ყელში ქონდა მოსული და იმა მაგას შექმნა კაი არა პრობლემაა რა და დახატა სცენას რაც ერთი ტიპი გამოდის ყურთებს ამარიაშებს და ამ ორივე სტატუას გატეხავს ნუ აღარ დაეხატაც და მაგის თელი ეს აღარ რეალური გადაწყვეტა ხო და მაგრამ ისე მაინტერესებს თუ იცი. ასისტენტ მაგათ ასისტენტს ფულს ვინ უხდის? თვითონ მანგაკა. თვითონ მანგაკა ეს ჯიბიდან ამდის, ხო? თვითონ მანგაკა უხდის ფულს. წარმოიდგინე ანუ თუ ძალიან დიდი ეს არ ხარ ავტორი არ ხარ, რაღაცა და ბევრი შემოსავალი არ გაქვს. თუ ერთები 32000 იყო წელიწადში. და 32000 ძალიან უნდა გადავხადო. 32000 და რაღაცა ხომ უნდა გადავხადო, მაგრამ თუ ბევრს არ უხდი. ანუ რა გრჩება? არ ვიცი. და ასისტენტები წარმოიდგინე. ანუ ხო ციგიჟია. და ასისტენტებს შენ უხდი პლუს ის რა მასალაც გჭირდება მასაც შეყიდულობ ანუ პაბლიშერი არაფერს არ იმაშობა ეხლა რამე ახალი თუ შეცვლილი და ასე შემდეგ თუ არ ვიცი მაგრამ ეგრე იყო სტანდარტი კოპირაიტერის თემაში მაწყობს ეგ ხო ანუ კოპირაიტერის თემაში ანუ საავტორო ფობები მემჩება ხო იმაზე ამბობ პაბლიშერებისთვის ხო ან მე მაგათ რაღაც შენ ავტორს არ გრჩება ამი ავტორს არ რჩება შეთანხმების მიხედვით რა იქ ყველაფერი მე მახსოვს რომ იმის Demon Slayer-ის ავტორი იწერდა რომ ფილმებიდან არანაირი შემოსავალი არ მქონდაო მაგრამ დავსახდიო ნუ რაღაც თავის დროზე დავსახდა მაგ როგორც გააკეთეს მაგას იმიტომ რომ უნდა რომ ეს ენახა რა ანიმაცია უნდა დაენახა და რაღაცა ანუ ამის ოცნება რომ რაღაცა გააკეთებინა ტიპებმა გამოიყენეს ანუ
Okay. აუე, ხო ამერიკაშიც ხდება ეგრე. ეგეთი რაღაცები ხდება. ძალიან ექსპლოდებული არის. Damn Japan. ანუ შენ იმდენად ახლა მე ის მოწმ აქვს. არა, იაპონია ამას არ იზავდა. bitch. ანუ მაგაზე როგორც ვიცი, ანუ იმას publishing rights აქვს. Publishers თავისთავად ამას რჩება ისე არა რომ საერთოდ პროცენტულად რჩება დაბალი. პროცენტულად ვერ ვიტყვი, მაგრამ რაღაც შეთანხმების მიხედვით არის და ის იმის ანუ ხო ვთქვი რომ Jump-ის მაგაზინში not magazine but ჟურნალში. Jump-ის ჟურნალში რომ გამოდის შენი ყოველკვირეული მანგა, ეგ არ არის რისიც ჩამოსავალი მოდის ძირთადი არის ვოლუმები რომ გამოდის. ხო. იმ ვოლუმებიდან არის ჩამოსავალი. ანუ ხო, ანუ იაპონია ეხა იგრო გავიგეთ, კომპიუტერ. ყოველთვის მეგონა რომ კოპირაიტის სამაცოდ უფრო აწყობდათ რა, იქ ვორკერებს რომ ჩებოდათ რა თავიანთი. საქმე ძალიან გამკვირდა. მაგრამ იცი, like ჩება. ანუ ნეგოციაციის შეცვლა შეიძლება მე? ისი? თუ არ შეიძლება ალბათ შეთანხმების შეცვლა. მაგალითად Demon Slayer-ს დავწმუშავდა და ძალიან გავარდა რა. და ხომ მივიდივარ და მინდა რომ რაღაცნაირად შევცვალოთ ჩვენი. მე მგონია რომ ამერიკაში ძალიან მოქნილია რაღაც კანონები და ანუ შეიძლება იბრძოლო იმისთვის რაღაცა რასაც ჩათვლი რომ არის სამართლიანად გეკცევენ ამას შემდეგ და იაპონიაში არ არის ეგეთი მოქნილი. გარდა იმისა რომ fair use-ი არ აქვს ტიპებს. ამერიკა ჯობია. ანუ ამერიკაშიც რა, ანუ კომიქსებზე ხო კოპირაიტები ძალიან ბევრი წაართვეს რა, Batman-ი, Spider-Man-ი, ყველა წაართვეს, მაგრამ რაღაც მაგ ოჯახებმა მე უშივლეს და ოჯახებს გადასცეს რა კოპირაიტები რაღაცნაირად და უნდა კონდეთ შეძლებდნენ გამოსულიყავი მაქედან. ეგ კულტურული მგონია, რომ იაპონიაში ხარ რომ იჩივლოს მაგალითად რაღაცა მარშრუტია რომ მაგალითად თავი წაიღო გაიტანოს. თუ აი პროსტა სულწონად მიიჩნევა და ამის გამო მერია შანსს აღარ მისცემს და ამის გამო გავუდათ. ანუ გააჩნია სიტუაციაში როგორ ხარ. I mean original artists აქვს თავისი copyright თუ ხო. მაგრამ ხო რა კინოდან ხარ მომთავრე მაგრამ კინოდან ფილმ ფული ასართ არ მისულია ძალიან გამიკვირდა. ხო ეგ კინოდან მართლა ძალიან მაგრამ ვაშკარად ისეთი ცუდი შეთანხმება დაუდეს თავიდან რომ ოღონდ გამოსული იყოთი ამან დათანხმდა და მე ამ ტიპებმა რა ვიცი ძალიან ბევრი ფული შოვეს იმიტომ რომ გარდა იაპონიისა საზღვარგარეთაც გავიდა და პლუს Netflix-ს ანუ publisher-ი კანონები publishers უფრო იცავს first of all იაპონიაში publishers აქვს უფლება საწყალი $1 ბილიონი კომპანია დავიცვათ რა they're like no როდესაც წიგნებს გამოსცემენ და პირველად და დისტრიბუტორებენ ანუ what's the word დისტრიბუცია პირველად დისტრიბუციისას ეგრეთ ჯობია ვთქვა მოკლედ როდესაც წიგნებს გამოსცემენ პირველად დისტრიბუციამდე შეუძლიათ ან კონტროლი ამ ყველაფერს რა და აი ფასების კონტროლი მაგალითად ან ბეჭდურ მარკეტზე მომხდარ იმიტომ რომ ონლაინ უფრო მარტივია და ეს პირველ დისტრიბუციის მეორე დისტრიბუცია უკვე აღარ შეუძლიათ კონტროლი და ვიღაცამ შეიძლება ათქეს და იაფად გაყიდოს და ანუ ეგ უკვე არ აწყობთ რა რაღაცა სიტუაციები აქვთ რომ რაღაცებს ვერ აკონტროლებენ ან ბეჭდური მარკეტის ლიკი აქვთ ანუ თვითონ ხო სიტუაციები აქვთ რასაც ცდილობენ რომ ანუ აკონტროლონ უკეთესად მაგრამ ვერ აკონტროლებენ და ონლაინ გაყიდვები და ონლაინ subscription based გაყიდვები უფრო ადვილი საკონტროლებელია, იმიტომ რომ რაღაცა მაგალითად API გაქვს, იმ API-ში შედიხარ subscription-ი გაქვს და იკითხულობ, ან Amazon-ზე გიდევს და Amazon-დან ყიდულობ და ანუ იმას კანონი არის, რომ აგრე რო იყიდი ელექტრონულ წიგნს, სხვას ვერ ანუ სხვაზე ვეღარ გადაყიდი. და იმან რომ ანიმე გახდა ბოლო წლებში ძალიან პოპულარული, მე მგონია რომ Attack on Titan-ის სერი არის. Attack on Titan იყო ანიმე, რომელსაც ისეთი ტიპები მელაპარაკებდნენ, ვისაც ნანიმი ნახე არ ქონდა, ან დაგვჩინოდა ხალხს რომ მაგაზრანი უყურებდა არის. ნაიცად დღეშია წაიკითხები ბიჭო. მეთქი დაჭიქი ცოტა ხანი ერთი წუთი. და მე მოვიდა და Attack on Titan ნახე და მეთქი we don't talk about this now. მაგ ანიმეს მერე რაღაცა ის გახდა რომ maybe ანიმე არ არის ეგეთი გრინჯობა და ანუ საინტერესოა. და ეხლა რომ რა ვიცი სხვა რაღაცები ძალიან არასაბავშვო არის რა. აი ავატარი რა მოიცადეთ. ხო. კი სერიოზულია, მაგრამ ძალიან საბავშვოა მაინც. აი ეს არა ანიმე. ანუ ამათვის. ხო, მაგრამ ანუ anyways, მაგრამ ხო ხდება ეს გულისხმობა, ანუ ისტორიულად რა. მართალია. აი იაპონურიც რა იყო, ბევრი იაპონური Death Note-ი. Death Note-ი საქართველოში ძალიან პოპულარული იყო. და ყველა Death Note არის its very first anime რა. ხო. მაგრამ მაგას ხოდა ძალიან ცნობილი არის.
მაინც ძალიან უფრო სულიც არ არის. აი ბავშვი უყურებს ორამე. იმიტომ რომ ის ყველობები რაც ხდება ძალიან აბსტრაქტული არის და ვიღაცა არ ჭამს. ხო, ზუსტად. მიუხედავად ამ ათეკუნდაიდან. ათეკუნდაიდან იმენა ეგეთი არის, სხვანაირი ვერ ჩქნება და ბავშვი ვერც უყურებ ანუ. ხო. და მაგის მე ანუ ეს მოკლედ იმის თქმას ვცდილობ რომ ანიმეს პოპულარიზაციამ გამოიწვია მანგას პოპულარიზაცია და ის მარკეტი რომ ძალიან დიდია და ამერიკაში უფრო მეტი მანგა იყიდება ხა ვიდრე ანიმე უბრალოდ ერთი ეგ არის რომ ანუ იაპონია ძალიან ხელს უშლის fan translation-ებს ხო მაგრამ ეგ ცუდია ცუდია იცი რა კონჩი ანუ თვითონ მოდი იაპონელ არტისტს რატო აწყობს მე მგონია რომ მანგას კითხველი თუნდაც ძალიან სუპორტივ კითხველი იყოს ყოველთვის ანუ ეგ translation-ებს ანუ it's appreciated. იმიტომ რომ ხელმისაწვდომი არ გაქვს იაპონური არ იცი, ხო? რაღაცა ისეთი big three-ზე არ ვლაპარაკობ და skill issue. ძალიან პოპულარულ ანიმეებზე რა ქვია. მებზე არ ვლაპარაკობ. ასევე არ ვლაპარაკობ იმაზე, რომელიც შეგიძლია მაგალითად manga plus-ის აპში წაიკითხო ერთჯერადად მაინც ან Viz Media-ს აპში. ისეთებზე ვამბობ, რომელიც არ ითარგმნება, ან შეწყვეტილი აქვს. და ანუ აღარ თარგმნიან. ხო, მაგაზე არ მოგვიგებს პოპულარობა. მაგებს უტევენ კონკრეტულად? ანუ ის ყველაფერს უტევენ, იმიტომ რომ fair use-ი არ აქვს და თვლიან რომ არ შეიძლება. მაგრამ ეგრე დაბეჭდოს არ ვითანხმები. მე მგონია რომ დაბეჭდოს არ ვითანხმები. მე მგონია რომ ეგრე საიტზე თარგმნა და დადება სხვა რაღაცაა. ხელმისაწვდომის პონჩი. იმიტომ რომ თუ მყიდველი ხარ იყიდე იმას წიგნებს და მე რო რაღაცა 12 წლის ბავშვი ვარ რომელსაც ანუ რავი ჩემ ქვეყანაში ხელმისაწვდომი არ არის არც არც არავის არ ჩამოაქვს და ვერცერნაირად და შეიძლება მოგაჩეჩებ ხო ეს ყავს ან წაკითხე შულო რა ხო ანუ ეხლა არის მაღაზიები საქართველოში რა ვიცი პარსეკი და სხვები მაგრამ პარსეკი პარსეკი მიკინი ბიბლუში ხდება ხოლმე ბიბლუშიც აქვს ეხლა მანგები მაგრამ ნახო ექსამენია სხვაგან იმაში მინახე როსტოს ოფისი ის არის ონლაინ არის ყველაზე უცნაური სადაც მინახე პროსპეროს წიგნებში იყო მან ძალიან ცოტა. მან ანუ 1-2 ის აქვს, აი ბიბლუს რა მაგალითად. თავისი ხაზები აქვს რა რო შეივსებს. აი გააჩნეფილიოს. იმას ვამბობ რომ აი რაღაც დიდი და ყველაზე პოპულარულები აქვს და მე არა. ხო. ანუ ხო, ეგეთ რაღაცებს ისევ მიკენიან პარსეკში მიდიხარ რა. მაგამსვალი არ გაქვს. ეგ ექსპერტი არის. თუ ბათუმში ხარ ან ქუთაისში ან დაივიწყე. ხო, პატარა სოფელში. ნუ გამოწერა. ეხლა პარსეკმა დავატა, იცი რა? მაგალითად რაღაც manga გინდა და არა აქვს რა მაგალითად the Witcher Atelier-ის რაღაც მეათე ტომი გინდა და უკვე თამამად საიტზე და სამყაროში ჩამოდის. და ეგრე შეგვიძლია ბევრი რაღაც შევკვეთ. pretty cool. So ექსტოცია რო გვაქვს მე მგონია რომ ფანების თარგმნი ანუ თავები და რაღაცები ანუ კარგი არის და პოპულარიზაციას ხელს უწყობს. So that's my opinion. ჩემს თუ თარგმნით არ მეწყინა. მეტი რაც შემიძლია კიდე გითხრა რაღაცები თუ გვაქვს დრო არის რომ ანუ ის ხო თქვახსენებთ სტუდენტები თავისით აყავთ ხო კი და თავისით უხდიან თავის ჯიბიდან და კატასტროფა working ეს სამუშაო საათები აქვს რომელიც მეც ახლა განახი გიჟე მაგალითად შევინახე რაღაცები ანუ ტიპებს როგორ აქვს ნახე გაწერილი რაღაცა 5 საათი მუშაობს storyboard-ზე, 2 საათი გძინავს, იღვიძებს მერე storyboard-ზე მუშაობ, რაღაცა, შემდეგი 8 საათი, ანუ ტიპები მუშაობენ 16 საათი ან მეტი და ძალიან ბევრი მანგაკა, ძალიან ბევრი ცნობილი მანგაკა, რომელიც ყოველ კვირაულში იყო, ბევრი ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნათ. რავი, აი ბევრი. თუნდაც ყველაზე ცნობილი ალბათ Hunter x Hunter-ის ავტორი არის. მოკლედ იმას გეტყვი რომ Masashi Kishimoto Naruto-s ავტორი, ამის გრაფიკი ხო გაინტერესებს, რომ შენც რო გააკეთო ხო ხდები. ტიპი ბატონი Masashi. ბატონი. 12-დან ღამის 12-დან 6-მდე მუშაობდა დილასან. მერე 6-დან 9-მდე ეძინა. ანუ რამდენი საათი გამოდის? 3 crazy. 9-დან პირველამდე მუშაობდა, პირველიდან 2-მდე ლანჩი ჰქონდა. 2-დან 11-მდე მუშაობდა ღამე ანუ. და მე 11-დან 2-მდე dinner და ანუ ბას ანუ 11-დან 2-მდე? ისა საუზმე და აბაზანა. That's more than 24 hours. 12-დან 6-მდე მუშაობდა. 6-დან 9-მდე ძილი, 9-დან 1-მდე ისო მუშაობა 1 2 2-11 2-11 ან 2-დან 11-მდე გისურვებთ 11-დან 12-მდე ხო? ბევრი ძალიან horror
ესეთი ისტორიები არის მანგაკებზე, რომლებიც იმის გამო რომ მოესწროთ დედლაინები არ გადაეცლებინათ, ჯამთლობა გაინადგურეს და რაღაცა ყველაფერი დაემართათ. ბლიჩის ავტორზე არის რომ ისა რომ მორჩა და რაღაცა უხარია რომ მორჩი და შემიძლია დავიცნო რომ რაღაცა ვერ ვიყავიო რა და ვფიქრე რომ რა შეიძლება იყოსო და წავიდე სამანტოფოში და ხარი ქონდა ეს კუნთი ქონდა გახეული ტიპის ერთი და იმაზე Hunter x Hunter-ის ავტორზე არის რომ მაგასთან ძალიან პრობლემა ქონდა ზურგის ნერვული და ყველაფერი Naruto-ს ავტორზე ვიცი რომ მაგრამ რომ დამთავრა თავის ისა One Piece-ის ავტორს წერილი გაუგზავნა რა და ლაპარაკობდა რომ აი რა კაი რომ დავამთავრე ჩემი ანიმე და ახლა შემიძლია ოჯახთან თვითონ გავატარო ესეთი იყო მე ოჯახთან დრომებს ოჯახთან ვიყო ამ დროს ოდა მუშაობს და რაღაც დღეში 3 საათი ძინავს ანუ One Piece-ის ავტორი ის თან სევდა ამბავი რომ ბერსერკის ავტორი 15-18-ის იყო და გულის პრობლემებით გადაიცვალა ანუ ბევრი რაღაც არის და ბევრი ავტორი ანუ იმის მე თან მიყვარს Dick Grayman-ი ხო ანუ და მაგის ავტორი 2 წლიანი შესვენება ჰქონდა იმის გამო რომ რაღაც ეგრე საუნდტრეკში მოხდა მთელი ამბავი ანუ ვერ მუშაობდა ვერაფერს და მგონი ხელის პრობლემაც ჰქონდა თან. ზოგადად კი მქონდა პერიოდი რა. შენც გახსოვს მაშინ იქ მუშაობდი. 6 საათი რომ ეძინა. დრო დილას 5-ზე რომ იმას შენ რო იძინებდი. მე რო ვიძინებდი. მე ვიღვიძებდი. ის მიმივიყავით რა ხვია. მანქანების ჩავსო. ამროლა აკადემიის მიმივიყავით. ხო, ჩავსო იმაში მაგრამ. ხა იმეგი მიმივიყავდი სასაცილო იყო და. რაღაცას ვუგზავნი დილას ნახავს თქო და პასუხობდა მე რატო ხვიძებს. მე მაგმაში ვიღვიძებდი. რომ მუშაობა დამეწყო. ანუ და კომიქსებზე არც მუშაობდი მაგ პერიოდში. Crazy. და წელს მუშაობდი ნაწილი იქ ოფისიდან მუშაობდი და მე კიდე პახვად ვაკეთებდი ამ ყველაფერს ნუ დილაკუშაზე. კარგად გადარჩი კიდე. ეხა აღარ აკეთებ მედია მაგას. დილობით არ მწერ ხოლმე. არა, იმიტომ რომ ის ნუ 6-ზე აღარ ვუღვიძებ. ვუღვიძებ 7-ზე. არა, 5-ზე ვუღვიძებდი ხოლმე მაშინ. ის არ შეპოდი მაგ მომენტებში სპეციალურად გამეღვიძა? ხო. 3 არ ვიფარებდი. შექციებოდა? ხო, რა და არ ცივდებოდი? არა, სისხემ არ მოვსია. მაგრამ ხან ეგ ანუ დისკომფორტის შეგრძნებას მაძლევდა რა. ეგ მაღვიძებდა. ზუპა კესმის. ეს აკეთებ. ამას ამოუჩერო. და შემიძლია აქ მოვჭე უბრალოდ ბოლოს რაც მაგარი რომ co-authorship ანუ ორი ავტორის ერთად რომ მუშაობდეს რა, როგორც კომიქსებში ნორმალურია, მანგაში არ არის ნორმალური. ანუ არა აქვს როგორც ნაწილი იმის working cultures. ანუ მოკლედ ორი ავტორი ძალიან იშვიათად მუშაობს ხოლმე ერთად. მაგრამ არის შემთხვევები, სადაც მაგალითად ერთი წერს და ერთი ხატავს და ეგეთი არის ისა Death Note. Death Note ორი ავტორი იყო Death Note. Death Note Tsugumi Oba წერდა და Takeshi Oba და ხატავდა ფორტები. ან მერე მაგრამ პირიქით აყავს ორი ავტორი ყავს რა. ერთი წერდა, ერთი ხატავდა. ანუ საერთოდ ეგ კომიქსის პრობლემატური არის. რომ მაგაზე დრამები არის. ძალიან ბევრი დრამები არის. აქ მგონია რომ უფრო ადვილად აკეთებენ. ანუ არ ვიცი, ესეთი кейსები არ არის, სადაც სუდი რაღაცა მოხდა და ვიჩხუბეთ და ვეღარ ვაკეთებთ. იმიტომ რომ თუ ახერხებენ მუშაობას და საერთოდ ერთი მთლიანად წერაზე არის და ერთი მთლიანად ხატვაზე და ერთად ზენდობენ. აი და იროს ანუ ის რაც მახსოვს არის რომ პირველ დროს შევხვდიო ინტერვიუ იყო. ანუ არტისტი ამბობს რომ პირველ დროს შევხვდიო ამ წერალმა ნახო ჩემი ნახატიო და რაღაცა კაიაო, მაგრამ იმპრუვმენტიც კაიაო, ანუ ექნებაო რა და ანუ გაუნჯობესებს და მაგითო კიო ერთად ვიმუშაობთო. ანუ კომიქსებში არის ესეთი ისტორია და Invincible-ის შემქმნელისგან რა. რა არის? Invincible-ი ყავდა ეგ წერალი არის. ყავდა არტისტი და ბავშვობიდან მეგობრობდნენ სკოლიდან როგორც ვიცი. და ერთად შეიჭრა ამ ინდუსტრიაში და კაი დიდი გზელი გზა გამოიარეს რა შეჭრულიყვნენ იმიჯის კომიქსებში. და Invisible-ს ერთი რამდენი ავტორი ყავს? ერთი. აჰა. ერთი წერალი ყავს. ოკეი. ორი არტისტი ყავს. ეს არტისტი ბავშვობის ვინც ყავდა რა. თვირად დედლაინებში ვერ ესწრებოდა, ვერ ეტეოდა. ხო. და ამიტომ სხვა ავტორი მოიყვანეს. არტისტი მოიწონეს რომ გაიგრძელებინათ და ეგ იგივე ზოდი მოხდა Walking Dead-ზეც.
მაგრამ მაგას ძალიან სპეციფიური სტილი აქვს. მე მახსოვს პირს როგორც ხატავს, იმენა ყოველთვის ვიცნობ, რომ ეს არის Invisible-ის არტისტია და ანუ ორივე ერთნაირად ხატავს თუ უბრალოდ რაღაცნაირად ვერ ხვდები რომ ორი იყო. ერთნაირად ხატავს. ძალიან სპეციფიურია. რეალურად მანგას აკეთებს ბევრი ადამიანი. ასისტენტებით ვიყავთ რა. ხო. იმიტომ რომ თავი არტისტი ანუ ვისი მანგაკა აკეთებს პერსონაჟებს ზეცად შემთხვევაში და ეგ მნიშვნელოვან სცენებს, მაგრამ ბექგრაუნდებს აკეთებს სხვა. მგონი Fairy Tails-იც ეგრეა, რაღაცა. ვიღაცა ანუ არის რა ეგეთი არტისტები და იცი რა, ეხა არ მახსოვს სახელები, მაგრამ ძალიან ბევრი არტისტი ანუ ახალი მანგაკა რომელიც ეხლა ძალიან პოპულარულია არის ვიღაც ერთი კონკრეტული მანგაკას ასისტენტები იყვნენ ყველანი ერთად. მგონი Chainsaw Man-ის, მგონი Fujimoto's არტისტები Fujimoto's ასისტენტები იყვნენ, ეხლა ვინც არის Spy Family-ის ავტორი, Hell's Paradise-ი. და there was one more. და ვერ ვიხსენებ. და Flapjack-ით არის ზუსტად, ჰა? რასავით? Flapjack. Flapjack-ის ანიმაცია რო ეგარი? Flapjack რა არის? ეგარი ანიმაცია და მაგის გამიც გამოვიდა, მაგით გამოვიძვეს. Adventure Time-ის 24-ი Gravity Falls-ი. მე მაგრამ ყველა მაგაზ მან მუშაობდა და რო გამოვიდა ყველა მან მუშაობდა თავის მიერ. Chainsaw Man artist. Spy Family, Hell's Paradise, Dandadani. Oh, that's what I was trying to remember. The Strip to the Flesh ეს არ ვიცი სიმართლე გითხრა, მაგრამ ანუ იმას ამბობ რომ ეხა დიდი რაც არის, ტიპი ერთი არტისტის ისინი იყვნენ რა ასისტენტები, მაგრამ რატო შექმნა, რატო მოხდა ესე არის? მე მგონი იმიტომ რომ Fujimoto არის ძალიან უცნაური არტისტი. ძალიან თავისუფალი არის რაღაცეებში. ანუ რაღაცა უცნაური იდეებს იყენებს და შემდეგ და ამათაც ალბათ ინსპირაცია მისცა რომ თვითონაც ეგრე ყოფილიყვნენ. So, მორჩით? აი საათი 25-ს ვლაპარაკობთ for sure. დავამთავროთ. Okay. Oh, that was bad. თავიდან.